მოგესალმებით ეთერში სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემო ინესარიძე ვარ. საქართველოს ევროკავშირის წევრობისთვის კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება მოუწევს. ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულების საკითხზე ბოლო პერიოდში არაერთი დისკუსია და აქცია გაიმართა. რამდენად მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობა ამ პროცესებში და მათი სამოქალაქო საზოგადოების ასევე როლი და ასევე გადაწყვეტილებების მიღები პირებისთვის ამ თავიანთი პოზიციის დასანახებლად, აი ამ საკითხების გარშემო სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება ახალციხის ერთ-ერთი აქტიური მოქალაქე ნიკოლოზ ბეგიშვილი. მადლობა ნიკოლოზ ჩვენთან გადაცემაში მოგვიწვევისთვის. ნიკოლოზ, პირველ რიგში მაინტერესებს შენი როგორც ერთი მოქალაქის, ასე ვთქვათ, პოზიცია, რატომ ევროპა და რატომ ევროკავშირი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, თქვენს მაყურებელს. მოდი დავიწყებ იქიდან, რომ დღეს ჩვენი აბიტურიენტები აბარებენ გამოცდებს და მინდა წარმატება უსურვო მათ და მინდა უსურვო კარგი განათლება. გადავალ ახლა თქვენ კითხვაზე, თუ რატომ ვიყავი და უშვათ იქმე და რატომ მინდა რომ შევიდე საქართველოს გახდეს ცივილიზებული სამყაროს წევრი. პასუხი ერთ-ერთი არის ის, რომ მინდა უკეთესი განათლება ჩემი შვილებისთვის, ჩვენი ახალგაზრდებისთვის, იმიტომ რომ განათლებული ერი ყოველთვის ქმნის რაღაცას, ანუ გაუნათლებელი ანგრევს და ანადგურებს. ეს არის ისტორიის მანძილზე დადასტურებული, ხო, რომ გადავხედოთ სოფლიო ისტორიას, ყოველთვის ესე იყო, ცივილიზებული და განათლებული ერები ქმნიდნენ, ხო, ბარბაროსები ანგრევდნენ და ანადგურებდნენ და სამწუხაროდ აკე 21 საუკუნეშიც იგივე სურათს ხედავთ დღეს ჩვენ, რაც ხდება სოფლიოში რუსეთ-უკრაინის და რუსეთის და ცივილიზებული სამყაროს ომის სახით. ამიტომ მე პირადად მინდა ისეთი სივრცე საქართველოსთვის, ისეთი ადგილი საქართველოსთვის, სადაც ადამიანები კი არ გაიქცევიან სამუშაოდ სხვა ქვეყანაში, ევროპაში და განვითარებულ ქვეყნებში, არამედ პირიქით მათ ექნებათ შესაბამისი სიკეთე ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ საქართველოში, თავიანთ ინტელექტუალურ რესურსს მოახმარენ საქართველოს და თავიანთ შვილებს გაზრდიან საქართველოში, აღზრდიან საქართველოში. აქაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენ სწორად აღვზარდოთ ჩვენი მომავალი თაობა. ამიტომ თუნდაც ის, რომ მოდი ესე დავსვათ კითხვა, მეორე საკითხი ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი, ორი სიტყვა წერია საქართველოს გერბზე, ხო, იცით, ძალა ერთობაში, ხო, ეს შემთხვევითი არ არის, ხო, ჩვენმა წინაპრებმა საუკუნეების განმავლობაში იბრძოლეს და მივიდნენ ზუსტად ამ დასკვნამდე, რომ ძალა ერთობაშია. და როდის იყო საქართველო ძლიერი, ავი ისტორიულად რო ავიღოთ, როცა ერიც და ბერიც გაერთიანდა, ხო, აი დავით აღმაშენებლის ეპოქა ავიღოთ, როცა ყველა გაერთიანდა და როცა საერთო მიზანი ჰქონდათ ებრძოლათ იმისათვის, რომ საქართველო გამხდარიყო დამოუკიდებელი, ერთიანი, მთლიანი, განვითარებული და მაშინდელი ცივილიზაციის ღირსეული ნაწილი. და ვფიქრობ, იყო კიდევაც იმ პერიოდში მსოფლიოს ერთ-ერთი ღირებული წევრი. სწორედ ამან მოიტანა მე ზუსტად ვეფხისტყაოსნის შექმნა უკვე შემდგომ პერიოდში, რომელიც ასევე დამადასტურებელია უდიდესი ქართული კულტურის, რო აღარაფერი თქვათ, იმ ტაძრებზე და ქართულ საგალობლებზე, რითაც დღეს ვამაყობთ. ანუ რითი მოვიდა ეს ყველაფერი? ეს სიკეთე საქართველო მიიღო ერთად ყოფნით. და მე ზუსტად ამას ვფიქრობ დღესაც, რომ როდესაც ჩვენ თითოეული ჩვენთაგან, თითოეული საქართველოს მოქალაქე გავერთიანდებით ერთი მიზნისკენ, რასაც ქვია, ვიყოთ ცივილიზებული სამყაროს ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენ ეს ისტორიულად დავიმსახურეთ და ჩვენ ეს გვეკუთვნის საუკუნეების განმავლობაში. რამე თუ ერთ-ერთი უძველესი ევროპელები გნებავთ ცივილიზაცია, ვიყავით ზუსტად ჩვენ, ხო? შესაბამისად, დღევანდელი სიტუაცია ის რთული ვითარება, რომ საქართველომ დაკარგა ფუნქცია, როდესაც საქართველო აღარ არის ის მნიშვნელოვანი როლის მატარებელი, რაც იყო მოდითგან, ფიქრობ, რომ ჩვენ გვიჩდება დღეს ეს შანსი, რომ დავიბრუნოთ, გავხდეთ ცივილიზებული სამყაროს ნაწილი, მათ შორის გავხდეთ ხიდი აღმოსავლეთ და დასავლეთ შორის, ჩრდილოეთ და სამხრეთ შორის, რასაც რა ფუნქციას ასრულებდა საქართველო. და აი ამის შემდეგ ზუსტად ჩვენი სანუკვარი, ალბათ ყველასი, იბერიის გაბრწყინება, ხო, რას ნიშნავს, რომ ჩვენი ერი დადგეს თავის სიმაღლეს და ჩვენ ერს კონდეს ის ღირსეული ადგილი მსოფლიო ისტორიაში. აი ამ გზაზე ნიკოლოზ, ამ 12 პუნქტიანი რეკომენდაციების შესრულება მოუწევს საქართველოს.
აი მე ინტერესებს მოქალაქის პოზიციიდან დანახული ეს რეკომენდაციები, აი რამოდენიმე წავიკითხა, რომელიც ასე ვთქვათ საკმაოდ მნიშვნელოვანია, ფიქრობ, გადაწყვეტილებათა მიღების პროცესში სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის გაზრდა, პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირება, ორგანიზებული დანაშაულთან ბრძოლა და სამართალდამცავი ორგანოების ზედამხედველობა, ასევე სათანადო მედია გარემოს უზრუნველყოფა და ჟურნალისტების წინააღმდეგ მიმართული დანაშაულის ეფექტიანი გამოძიება და მოწყვლადი ჯგუფების წინააღმდეგ ჩადენილი ძალადობის ეფექტიანი რეაგირება და ანტიკორუფციული ღონისძიებები. აი როგორ ფიქრობთ, რამ საერთოდ საჭიროა რომ ევროპის საბჭომ მოხდეს რეკომენდაციები, რომ აი ეს პუნქტები ჩვენს ქვეყანაში აღსრულებული იყოს? აი გჭირდება ვიდმეს თქვა, რომ თქვა აღვასრულოთ ის, რომ საერთოდ გჭირდება იმის თქმა, რომ ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული ქვეყანაში, არ მოქონდეს კორუფცია, არ ვიცი, არ მოქონდეს ორგანიზებული დანაშაული, აი რატო ვართ ამ დღეში? სწორი შეკითხვაა, რაც დასვი ბოლოს, იმიტომ რომ ხო ამას ისედაც უნდა აკეთებდეს ნებისმიერი ხელისუფლება. ანუ ის, რასაც ჩვენ გვთხოვენ, ვისთვის გვთხოვენ? თვითონ რო გახდნენ უკეთესები? არა, ჩვენთვის გვთხოვენ იმისათვის, რომ ჩვენ გქონდეს უკეთესი საცხოვრებელი პირობები, ჩვენ გქონდეს უკეთესი ქვეყანა და ჩვენ გქონდეს უკეთესი სახელმწიფო. ანუ სახელმწიფო რას ნიშნავს, ხო? ესე ხო არ არის, რომ წარმოგვიდგენია, მოდი ცოტა კიდე ისტორიაში გადავალ რა. უკანასკნელი 10 წლეულების და კიდევ საუკუნეების განმავლობაში სამწუხაროდ ჩვენ სახელმწიფოების გააზრება დავკარგეთ და დაგვაკარგინეს და ამაზე მუშაობდნენ ჩვენი მტრები. ხო, ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ბერკეტი, რაც იყო დაყოფა და შემდეგ ბატონობა ჩვენზე და ამას დღესაც წარმატებით ჩვენი მტრები აგრძელებენ, იმიტომ რომ ჩვენ თუ ებრძვით დღეს წარმატებით, ყველას წარმატებით ვებრძვით ისევ ქართველები ერთმანეთს, რაც არის ჩვენთვის ძალიან დიდი ტრაგედია, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს დღეს იმის ფუფუნება, რომ ვისხდეთ ახლა ესე და რაღაცა პირობითად რო ყოფენ 90%, 10% იქი თუ 80 და ასე შემდეგ. ანუ მე ამასაც არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ის 100% ჩვენ ვართ რა. ეს 100% ჩვენი ქვეყანაა და ჩვენ ყველას უნდა გქონდეს ერთი მიზანი, რომ გავერთიანდეთ უკეთესი მომავლისთვის რა, უკეთესი ცხოვრებისთვის. ამიტომ ჩვენ სახელმწიფოებრივი გააზრება არ გვქონია. აბა მოდი გადავხედოთ ხო როგორ იყო. აა დავიწყოთ. ჯერ საბჭოთა პერიოდი და მაშინ როგორი ცხოვრება იყო, ანუ არავისა წარმოადგენაც კი არ ქონდა, როგორ ამუშავებდა, ხო, უბრალოდ მოდიოდა კონკრეტული დირექტივები, ვის რა უნდა ეკეთებინა და ყველა ბედნიერი იყო ბჭყალებში, ესე რომ ვთქვათ, ხო? ან ქონდა თავისუფლება თავისუფლების გარეშე. ესეც საინტერესო ეპოქა და ფენომენი იყო, ესე რომ შევაფასოთ, ხო? შემდეგ რა მოხდა? შემდეგ მოხდა იმ ავადსახსენებელი საბჭოთა კავშირის დაშლა, როგორც იქნა ადამიანები მიხვდნენ, რომ თურმე არსებობს თავისუფალი სამყარო, თურმე უფლებები გქონია, თურმე ჩვენ შეგვიძლია რაღაცა ჩვენ თვითონ გავაკეთოთ, თურმე შეიძლება უძრავი ქონება გქონდეს საკუთრებაში, ვიზრუნოთ ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი შვილებისთვის, ხო? და სხვა მარ გადაგვიწყვიტოს ჩვენ შვილებმა სად უნდა ისწავლონ და ასე შემდეგ. და ეს პერიოდი, ეს 30 წელიწადი დაახლოებით და ცოტა კიდე უფრო მეტი, რაში გავატარეთ, ხო? გავატარეთ ისევ ერთმანეთთან დაპირისპირებაში, გავატარეთ იმის ძახიში, ვინ უფრო ცუდი იყო. ანუ რეალურად აი ამოსავალი, რომ ჩვენ შევქმნათ ღირსეული სახელმწიფო, უნდა ვიაზროვნოთ ღირსეულად და უნდა ვიაზროვნოთ სახელმწიფოებრივად. მე დღეს ამის დეფიციტი მაქვს, ოღონდ ანუ ყველგან, არა მარტო მართველგორში, იგივე ოპოზიციაში, იგივე ხალხშიც. ანუ რეალურად ჩვენ რო სადღაც ვიღაცას ვაბრალებთ, საბოლოო ჯამში ყველა ხო ერთი საზოგადოების წევრიო, ერთად მოვდივართ, ხო? ანუ ის თუ ცუდია, ის რო ცუდია, სადღაც ჩვენს დაუშვით შეცდომა და ჩვენც მივიღეთ ამაში მონაწილეობა, რომ ისეთი გამხდარიყო, იმიტომ რომ მივეცით ამის უფლება, ხო? ამიტომ მზა რეცეპტი შეიძლება ესე არ არსებობდეს, მაგრამ თუ არ დავიწყებთ თითოეული ჩვენთაგანი, არ მივიღებთ შესაბამის განათლებას, არ გავიაზრებთ რა არის სახელმწიფო, არ გავიაზრებთ იმას, რომ საჯარო სამსახურში რო მუშაობ, ნიშნავს, რომ ვემსახურები თითოეულ მოქალაქეს, თითოეული საქართველოს, ესე ვთქვათ, მოქალაქეს და არა რომელიმე პარტიას. ვემსახურები და ვიღებ ანაზღაურებას იმ ხალხისგან გადახდილი თანხით და არა ვიღაცა კონკრეტული გვიხდის ამას, ჩვენი ასე ვთქვათ, ჩინოვნიკი იხდის ამაში ფულს. დღეს სამწუხაროდ ესეა, რომ გამაგდებენ სამსახურიდან, საჯარო სამსახურზე მას საუბარი. რას ნიშნავს გაგაგდებენ სამსახურიდან? ან ამიყვანეს სამსახურში. ანუ სანამ ინსტიტუტები არის მუშაებს გამართულად, სანამ ადამიანს არ ეწოდინება რა არის თავისაკეთებელი, სანამ პოლიციელი იქნება ეს, მასწავლებელი იქნება ეს, თუ არ აქვს მნიშვნელობა რომელგონის წარმომადგენელი იქნება, სანამ მას კონკრეტულად არ ექნება გააზრებული, რომ ის არის ამისთვის და აკეთებს ამას კანონის ფარგლებში,
და არა უბრალოდ ვიღაცის დირექტივას ასრულებს, მანამდე ჩვენ არ ჩვენთან არ ჩამოყალიბდება და არ მოხდება გააზრება სახელმწიფოებრიობის და ევროპას რო ვიძახით, ცივილიზებულ სამყაროს რო ვიძახით, ხო? აქ არის ესე, მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება მთავრობაში, ვინ იქნება ხელისუფლებაში. ამას რაღაცა კუთხით, რა თქმა უნდა, აქ საუბარია უფრო სწრაფად წავლენ წინ, თუ უფრო ნელა, თუმცა ის სახელმწიფო ინსტიტუტები მუშაობს გამართულად. ამიტომაც არის რომ ადამიანი დაცულია საჯარო სამსახურში, დაცულია მისი გამოხატვის თავისუფლება, ანუ არ აქვს მნიშვნელობა მის ად მუშაობს ადამიანს თუ რაღაცა აწუხებს, გამოდის და ამას ამბობს. ხო? თამამად. საქართველოსში ვაკეთებ თამაში გვიძლია? არა, ხო? გამოვალთ ვინმე რამეს ვიტყვით და ეგრევე იარლიყების მიწებება, ეს ცუდია, იქ ტროლბოტი შემოვარდება, ესე ვთქვათ, Facebook-ზე, ეს კიდე რა ფენომენია, არ ვიცი, ჩემთვის საერთო წარმოუდგენელია. ადამიანს არიცნობდე და ესე ლანძღავდე ისე, რომ ხო ეს რაღაცა ღირსებამდე დადის და პირველ რიგში შენ ადამიანობაზე მეტყველებს, ხო? იქ მე ვიღაცა თავსდებს მართმადიდებლობაზე და მე არ ვიცი, მოძალადე და მაგინებელი მართმადიდებელი, ცოტა ეს არათავსებადი რამ არის, ხო? პირიქით აქ თამდაბლობა, სიყვა რული ერთობა, ხო? რა გვასწავლა ქრისტე, ხო? და ჩვენ როგორ ვიქცევით, ხო? იმიტომაც არ გვაქვს, იმიტომაც ვერ მივდივართ წინ და თუ ესე გავაგრძელებთ, არ აქვს მნიშვნელობა, ეს თავრობა შეიძლება მეორე მოვა, მესამე მოვა, არ აქვს, სანამ ხალხი არ გავიაზრებთ, რომ სახელმწიფო არის ჩვენი. აი და სამოქალაქო აქტიურობაზე ვსაუბრობდით, ხო? აი ანუში. თუ საზოგადოება არ გაითავისებს, რომ ეს სახელმწიფო არის მათი, ეს ბიუჯეტი არის მათი კუთვნილი ფული, მათი გადასახადებიდან შექმნილი ფული, რომელიც უნდა დაიხარჯოს ისევ მათთვის, ხო? ანუ წარმოვიდგინოთ, ჩვენ 10 კაცი შევიკრიბოთ, ეხა შევიკრიბოთ რაღაც თანხა და ვთქვათ, რომ მოდი შენ უფრო ჭკვიანი ხარ, შენ უფრო გამოცდილება გაქვს ამ სფეროში და მოდი შენ უკეთ განკარგე ეს თანხა, ხო? აი რომ განვა ზოგადოდ, აი ესაა სახელმწიფო და დღეს ესე ხდება. ის ჩვენი შეგროვილი თანხა იხარჯება ისევ ჩვენთვის, ისე როგორც უნდა დაიხარჯოს? ხო, ანუ მივდივართ საბოლოო ჯამში ზუსტად აქ და იმითო დაგვიწერეს ეგ, ანუ მან არაფერი უცხო არ არის. ეს მე რომ მკითხო წესით, ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის პროგრამაში უნდა იდოს. ანუ აქ არაფერი არ იყო, აქ განსაკუთრებული მოთხოვნილი პირიქით. ჩვენ გვეუბნებიან, გვასწავლიან გზას, როგორ გავხდეთ. ამას ოცხა უნდა გავცდეთ, ანუ სულ აი კლა კორუფციაზე ხო ვერ ვილაპარაკებთ, აი 2022-ში ვართ, აი 2020-ში ხო ვერ ვილაპარაკებთ კორუფციაზე, კლა 2025-ში და შემდეგ, ანუ ოდესმე ხო უნდა დასრულდეს ეს. ამდენი ხანი ზუსტად მაგას ვამბობ, რომ თუ არ იქნება სახელმწიფოების გააზრება, რომ სახელმწიფო ეს ხარ შენ, შენი ოჯახი, შენი ნათესავები და შენი მეგობრები და ასე შემდეგ. თუ არ იქნება გააზრება, რომ ის სახელმწიფო ფული, ბიუჯეტის ფული ვიღაცის კი არ არის, არის თითოეული ჩვენთაგანის, მათ შორის მათი და მათი შვილების, ვინც ამ ბიუჯეტს განკარგავს, მანამდე რა თქმა უნდა არც კორუფცია არ მოისპობა. ანუ თუ ეს ჩვენ რაღაცებზე არ შევთანხმდით და რაღაცა ღირებულებები არ შევიცვალეთ, მაშინ მუდმივად ვიტრიალეთ მოჯადოებულ წრეს და სამწუხაროდ აგერ ქართველებს დაგჭირდა, რომ ვიღაცას ეთქვა ჩვენთვის, რომ აი ეს გააკეთეთ, ეს გააკეთეთ, ეს გააკეთეთ, როცა რა ჩვენ არ შეგვეძლო, ეს გავკეთებინა. აი ერთ-ერთი პუნქტი იყო პოლარიზაციის შემცირება პოლიტიკურ პარტიებს შორის, მაგრამ თუმცა სამხალხო საზოგადოებაში საკმაოდ ასე ვთქვათ, თვალსაჩინოა ეს პოლარიზაცია, რასაც ხედავთ, აი გასულ პერიოდში მიმდინარე აქციები, რა ვიცი, რაც მახსენდება პირადად მე, ყველა შემთხვევაში რაღაც ყველა აქცია მონათლული იყო, რომ აი ამ პოლიტიკური პარტიის ხარდაჭერების იყო, ან იმ პოლიტიკური გაერთიანების ხარდაჭერების, ან იმ შემთხვევაშიც, როდესაც თქვათ ნეიტრალური ჯგუფები ორგანიზებენ აქციას, მაშინაც კი ხდებოდა გარკვეული ალიყების მიწებება, რომ აი რომელიღაც პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლები იყვნენ, აი და ბუნებრივია ეს ალბათ იყო იმისკენ მიმართული, რომ მოქალაქეები ასე ვთქვათ დაეყოთ და გაჩენილიყო ეს რაღაცა წინაღობა, რომ მათ რაღაცა სასაუბროდ სივრცე ქონდათ. აი რატომ ხდებოდა, რა გავლენას ახდენს ზოგადად მოქალაქეებზე მსგავსი ნიშნით დაყოფა, რა გავლენას ახდენს მათ მოტივაციაზე, რომ გამოვიდნენ აი ქუჩაში თუნდაც და მშვიდობიანად სამართლებრივი ნორმების ფარგლებში რაღაცა გააპროტესტონ, ან უბრალოდ დააფიქსირონ აზრი, არ არის მნიშვნელობა, არ აქვს მნიშვნელობა გააპროტესტონ თუ არა, უბრალოდ დააფიქსირონ მშვიდობიანად აზრი. კი ბატონო, და ახლა დაბოლოებისას თქვი, ანუ აზრის დაფიქსირება და გაპროტესტება, ნახე, დღეს აღქმულია, როცა შენ აფიქსირებ შენ აზრს, რატომღაც ეგრევე გაწებები რომ რაღაცას აპროტესტებ. მე თუ ჩემ აზრს ვამბობ,
ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არის ჩემი აზრი და რაღაცა მომწონს, ან რაღაცა არ მომწონს. ყველა ესე ვარ, ხო, ყველა ყველაფერი ხო არ მოგწონს, ხო? ვიღაცას რაღაცა მოგვეწონება, რაღაცა არ მოგვეწონება და აქ არის ზუსტად რომ რამდენად შეგვიძლია ჩვენ გამოხატოთ ჩვენი პოზიცია, ანუ დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი. ზუსტად აქ მოდის გამოხატვის თავისუფლებაზე, როცა საუბრობთ, აქ არის ზუსტად რომ ადამიანს, რომელსაც არ შეუძლია გამოვიდეს და თავისი აზრი თქვას, ნახეთ როგორ არის. აი რამდენად გვაქვს ეს კულტურა? არა გვაქვს, მაგიტომ ამბობ, რომ ჩვენ სახელმწიფო აზროვნებაზე რო ვილაპარაკე, ჩვენ ვერ ჩამოგვიყალიბდებოდა. ანუ ამის ჩამოყალიბებაზე უნდა ემუშავა სახელმწიფო. და სახელმწიფო მარც ერთ დროში არ ემუშავა ამის ჩამოყალიბებაზე. რომ ადამიანებს გაჩენოდათ აზრი, რომ ისინი არიან ცენტრი სახელმწიფოს. რომ მათ აქვთ უფლებები დამოუკიდებლად აკეთონ რაც უნდათ. რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში, ხო? შესაბამისად, ის რომ დღეს არ გამოდის ადამიანი და ეშინია, მე მესმის მათი. იმიტომ რომ იმას დასაკარგი აქვს. იმიტომ რომ დღეს შექმნილია სიტუაცია, როდესაც საჯარო მოხელე რომ გამოვიდეს და რაღაცა საჯარო დააფიქსიროს, ხო, ყველამ ვიცით. შეიძლება ვიღაცამ დაგვიწყოს, ვკითხება რომ ფაქტები მოგვიყვანეო, მაგრამ უამრავი ფაქტსაც მოვიყვანთ, მაგრამ ყველამ ვიცით და უბრალოდ ამაზე არ საუბრობენ და თვითონაც ხო იციან. და აქ მაქვს ახლა მე მთავარი კითხვა. როცა იცი რომ შენ გამოხატვის უფლება არ გაქვს. როცა იცი რომ შენ იმისათვის რომ აზრი გამოხატო, შეიძლება გაგაგდონ სამსახურიდან, ესე იგი ის ხელისუფლება შენზე ორიენტირებული კი არ არის. ორიენტირებულია სხვა ღირებულებებზე, ორიენტირებულია ძალაუფლებაზე, ხო? და ეს კიდევ ერთი სიგნალია ზუსტად იმისთვის, რომ ესეთი ხელისუფლება არ უნდა აირჩიო, რომელიც შენ თვითონვე იქ სადაც ხარ, მათიანი ხარ და იქ გატერორებს. ჩვენ ხო ყველამ ვიცით რა ხელა წნეხის ქვეშ არიან საჯარო მოხელე. ეს პოლიტიკურ პარტიებს აქვთ იმის, ასე თქვათ, რესურსი და მზაობა, რომ მიიღონ კრიტიკა. იმიტომ რომ კრიტი როგორც პრაქტიკა გვიჩვენებს, კრიტიკაზე არ რეაგირებს არავინ კარგად. ხო, ნახეთ, მე რასაც უყურებ ახლა პოლიტიკაში, დიდად გამოსტილი არ ვარ და ვერც პოლიტოლოგად გამოდგები რომ შევაფასო, მაგრამ შემილია ზოგადად როგორც მოქალაქე, ჩემი დანახული, რაც ამდენი წელი რაც გავიზარდე, უყურებ ამ პოლიტიკურ ჭიდილს, ხო? რასაც უყურებ არის ის რომ თვითონ პოლიტიკური კულტურაც არ ჩამოყალიბდა. ან ნახეთ, გააზრება რისი? პოზიცია, ოპოზიცია, ხო? ანუ ეს სპეციალურად არის, ესე თქვა, დაყოფილი მართვის რგოლია, ხო? ან ჩემთვის ახლა ისიც მართლობით ბერკეტებს იყენებს, ოპოზიცია თავის ხრი მართლობით ბერკეტებს იყენებს იმისათვის, რომ თქვა, თავრობა მარ წაიყვანოს არასწორი გზით, ხო? ანუ ისიც უნდა იყოს პროცესის მონაწილე. დღეს ესე არ ხდება, ხო? იმიტომ რატომღაც მარტო ვინც არის ძალაუფლებაში, ერთპიროვნულად ყველა დროს ესე იყო, გადახედეთ საქართველოს ისტორიას, ანუ კონსენსუსური პოლიტიკა საქართველოსი არ ქონია უკაცრავად. ანუ იყო მართველი, იღებდა ერთპიროვნულად გადაწყვეტილებას და დამთავრდა. და ეს მოჯადოებული წრე გრძელდება და გაგრძელდება მანამ სანამ არ მოირღვევა ეს ბარიერი, ესე რომ ვთქვათ, და არ ეს კომპლექსი იმის, რომ აი ზუსტად მე იმასთან ვერ დავდგები, მე აქ ვერ დავდგები და ასე შემდეგ. გახსოვთ, ქონდა აქცია და ზუსტად ეგ იყო რა, იარიღების მიწებება. ხა ადამიანი როცა ხარ, შენ პიროვნება გამოხატავ შენ აზრს, ახრას ქვია მოგაწებონ კი, ვისაც არ აქვს დაუშვათ ნებისყოფა, ვისაც ვინც ფიქრობს, რომ ანუ შედარებით განსხვავებულად უყურებს, იმას შეიძლება თქვას, რომ ხომ მე იქ არ დავდგები, იმიტომ რომ ის პირობითად დღეს რაც გვესმის ამდენი წელია ნაცები. მე საერთოდ ვერ გამიგია რას ნიშნავს ნაცები. ცოტა გაბუნდოვანია, ან ქოცი რას ნიშნავს, ან რომელიმე პოლიტიკური, ეს ადამიანები ვინც ავართ საქართველოს მოქალაქეები, ჩვენ არც ნაცები ვართ, არც კოცები ვართ. აი ის პოლიტიკური გადაწყვეტილების მიმღები პირები სულ რამოდენიმე ადამიანია, ხო? დანარჩენია რიგითი მოქალაქე, რომელსაც უნდა უკეთესი საქართველო. ხო, აი ძალიან მარტივია. და როცა ეძახიან ნაც და ქოც, რა ვიცი, ეს არის შეურაცხყოფა ჩემი აზრით, ნებისმიერი ადამიანისთვის, იმიტომ რომ და განხილვა ადამიანების როგორც ამომრჩეველი, აი ჩემი ამომრჩეველი. რას ნიშნავს ჩემი ამომრჩეველი? საქართველოს მოქალაქე, ხო? პიროვნება. და ზუსტად მე აქ მაქვს პრეტენზია ყველასთან, მათ შორის პოზიციასთანაც და ოპოზიციასთანაც და საზოგადოებასთანაც, რომ ჩვენ დავივიწყეთ ის, რომ არსებობთ ინდივიდები. ანუ თავისუფლება, რაც ღმერთმა მოგცა ჩვენ თავისუფლება და გვითხრა, რომ შენ ხარ თავისუფალი ადამიანი და შენ მიიღე გადაწყვეტილება, კარგი იქნები თუ ცუდი, ხო? არერეო, ხო, თითოეულ ჩვენ ნაბიჯში, ესე რომ ვთქვათ, ხო? და რეალურად ჩვენ სხვები გვიკონტროლებენ და გვიკრძალავენ. ანუ ნებაგდა, ნება აღარ დარჩა, მიხვდი და ზუსტად აქაა რომ გამოხატვის თავისუფლება დამონათებით შეიზღუდა.
ნახე, ადამიანი შეიძლება უნდოდეს ჩვენი რეგიონის კონტექსტზე ბოდიში, აი ჩვენი რეგიონის კონტექსტზეც რომ ვიცაუბროთ, აი თუ გახსენდება, აი რაიმე ასე თქვა, ვერ ვიტყვი მსხვილ მასშტაბიანი, მაგრამ ცოტა მასშტაბური მაინც რაიმე აქცია, უბრალოდ მოქალაქეები გამოსულიყვნენ ქუჩაში და რაიმე ეთქვათ, ანუ ძირითადად ყველაფერი ცენტრალიზებულია ხოლმე თბილისში, მაგრამ რეგიონებში ალბათ მნიშვნელობა აქვს, რომ მოქალაქეებმა გამოხატონ აზრი, რომ თქვათ არა მხოლოდ ცენტრალურმა ხელისუფლებამ, არამედ ადგილობრივმა ხელისუფლებამაც დაინახოს რაღაცები, რომ აი მაგ მოქალაქეები არიან, რომლებსაც აქვთ გარკვეული კითხვები, თხოვნები ან თხოვნები. რატო ვერ ხდება ეს ახალციხის მაგალითზე ვაღოთ თუნდაც? ხო, ამას ჭირდება, მე ვფიქრობ, სამოქალაქო განათლება. ანუ ადამიანებმა უნდა დაიჯერონ, რომ მათ აქ უფლებები. ადამიანებმა უნდა დაიჯერონ, რომ მათ შეუძლიათ გამოვიდნენ, თავისი აზრი დააფიქსირონ. ანუ ყველაფერი საბოლოო ჯამში, აი რაც დღეს ვისაუბრეთ, ხო? ყველაფერი ბრუნდება ერთ მარტივ რამემდე, განათლებამდე. იმიტომ რომ განათლებული ადამიანის, ესე ვთქვათ, მართვა არის რთული. იმიტომ რომ განათლებულ ადამიანს უჩდება კითხვები. ხო? შესაბამისად, ის უფრო თამამია გამოვიდეს და დააფიქსიროს თავისი აზრი. ხოდა შესაბამისად ჩვენ ეს კულტურა რო ჩამოგყალიბდეს, პირველ რიგში იქ უნდა წავიდეთ, სამოქალაქო განათლება უნდა მივიღოთ. აი ყოველ ჩვენ უფლებებზე უნდა ყოველს ფიქრობ, აი ახალციხეშიც განათლებული ადამიანები, თუმცა სამოქალაქო განათლებაზე მაქ, ანუ მე არ მინდა ვინმე შეურაცხყოფა მივაყენო, ინტელექტუალური სხვა არის, სამოქალაქო განათლება სხვა არის. აი ხომ მოიწევნება თქვა 100 ადამიანი, რომელიც შეიძლება შეიკრიბოს ქალაქის ცენტრში. ვერ ხედავთ ამას ადამიანს, ვერც 50-ს ვერ ხედავთ ხოლმე. რატო 100 უკრაინის მხარდასაჭირად ვიყავით? ეს უფრო სიმბოლური იყო და ბევრი იყო. უბრალოდ აი ამ შემთხვევაში აი როდესაც საკმაოდ მე პროცესები მიმდინარეობს ახლაც ქვეყანაში ვებზადებით ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად. აი რატო არ გამოდიან ადამიანები? არის ეს გულგრილობა, არის ეს კომპლექსი, არის ეს ის რომ თქვა პატარა ქალაქის კომპლექსი, რომ ეს იმის ნაცნობია, ის იქ მუშაობს, აი რა სად მოეძებოთ მიზეზი? ალბათ მიზეზთა ერთობლიობა. ერთი ფაქტორი ნაცნობობის, მეორე ფაქტორი შიშის, აი დიდი ძმა ყველგან არის, სუსი გვისმენს და რო გამოვიდე ახლა მე გადამიღებენ სურათებს და სხვათა შორის ამას აკეთებენ დემონსტრაციულად, თუ დააკვირდით თქვენ პატარა აქცია როგორც გამოვა და ჩაირბენენ მანქანები და დემონსტრაციულად გიღებენ სურათს, რომ შენ ფსიქოლოგიურად გაგიჯდეს განსთან, რომ აი დაგაფიქსირეს და დამამერე რა. ანუ რეალურად ის ადამიანი, ვინც მე ვაფიქსირებს, ის არის ჩემს სამსახურში. ანუ ჩვენ დავიქირავეთ, რომ მოგვემსახურონ, ხო? და ხალხს რა თქმა უნდა უჭირთ და განსაკუთრებით პროვინციალიზმიც რაღაც კუთხით მუშაობს რა სამწუხაროდ, ის რომ აი მე რისი უფლება მაქვს, ძალიან ბევრისგან გამიგია, მე მაინც ვერაფერს შევცვლი, აი ხა მე რო გამოვიდე რა, მე მთელი ცხოვრება ვიღაცამ უნდა მდიოს, აი მე იმასთან ვერ დავდგები და სხვათა შორის ეს ოპოზიციური სპექტრის ბრალიც არის, რომ არ იმუშავა, არ მუშაობენ ხალხთან, არ ემუშავებიან ხალხს და არ ეუბნებიან, რომ იცით რა, აი ეს არის ჩვენი გეგმა, ეს არის ჩვენი პროგრამა, ეს არის ჩვენი ხედვა, რომ ადამიანებმა იცოდნენ ვის გაყვნენ და არჯერათ არენდობიან. აი ნახე და აი აქცია შეჭდება ორგანიზატორი. აი ვინ უნდა დააორგანიზოს? ასე თქვა ადგილობრივად პარტიების აქტივობა. ვინ უნდა დააორგანიზოს? საერთოდ შემოიფარგლება ხო? რა თქმა უნდა, აი ვინ უნდა დაარგან, როცა ნდობა არ გაქვს და შენ ხალხი გახსენდება მხოლოდ წინას არჩევნოთ. აბა მითხარი ხა სხვა შემთხვევაში რატო უნდა გამოვიდეს და დაგიდგეს გვერდში? და ამ შემთხვევაში სწორედაც იქცევიან რეალურად, რო არ გამოდიან, იმიტომ რომ არ უხსნიან ამ ადამიანებს რატო უნდა გამოვიდნენ, არ უხსნიას, მაგრამ ხელა ძალა აქვს რეალურად ხალხს და შესაბამისად ვიღებთ აი ამ სურათს. შესაბამისად რა ვიცი, ფიქრობ რომ ალბათ ყველამ ერთად განსაკუთრებით მაინც ნეიტრალურობა ხარ, ანუ სამოქალაქო საზოგადოება, ვინც დაინტერესებული არა ვართ ზოგადად აი რაღაც პოლიტიკური აქტივობით და პარტიული თემებით, ყველამ ერთად ალბათ როდესღაც რაღაცა ფორმატი უნდა შევქნათ, დავსხდეთ, ვინც თავისუფთა იქნება, ესე ვთქვათ, გარკვეული პოლიტიკური წნეხებისგან და ვისაუბროთ, როგორ შეიძლება უკეთესი, ესე ვთქვათ, სიტუაცია შევქნათ ამ ქალაქში, რომ მოქალაქეებს უფრო მეტი სამოქალაქო განათლება ჰქონდეთ მათი უფლებების შესახებ რა. აი ევროპისკენ მიმავალ გზაზე ბოლო კითხვაზე გადავალ, ბუნებრივია მნიშვნელოვანია გააზრება ყველას იკეთის, რასაც ვთქვათ ევროკავშირი მოუტანს ქვეყანას. თუმცა მიუხედავად ამისა, ადამიანები კვლავ საუბრობენ, მიუხედავად ისა, რომ ცირენაწილია, მაინც საუბრობენ რუსეთის
სიკარგეზე, რომელიც დღევანდელი ჩვენი ისტორიის გათვალისწინებით და ამ წუთას მიმდინარე მოვლენების გათვალისწინებით უკრაინაში ცოტა შეიძლება აბსურდულადაც ჟღერდეს. თუმცა ყავს პრორუსული პარტიებიც და რომლებიც აქტიურად მუშაობენ და მათ შორის ჩვენს რეგიონშიც. აი, რა საფრთხეებს ხედავთ ამ მხრივ და როგორ უნდა ვებრძოლოთ რუსულ გავლენებს და როგორ უნდა შევაწროთ ოკუპანტი ქვეყნის გავლენები ქვეყანაზე, პოლიტიკურ გავლენებზე და სამოქალაქო საზოგადოებაზე? ხო, ჩვენ ვსაუბრობთ რუსეთზე. ქვეყანაზე, რომლის მთელი ომი, ძირითადი, ესე ვთქვათ, ბერკეტები აგებულია საინფორმაციო ომზე და გავლენის ომზე. ახლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, როცა წლების განმავლობაში და ათწლეულების განმავლობაში გავლენის აგენტები აქტიურად მუშაობენ აზრის კულტივირებაზე და ქმნიან ამ დამოკიდებულებებს, ხო? აი ახლა მაგალითად, აი ესეთი შედარება რო გავაკეთოთ რა, აი ძალიან მარტივი მაგალითი მოვიყვანოთ. რუსეთი რაც შემოვიდა კავკასიაში, აი 1000 ცოტა ადრე პერიოდში, მარა უკვე როცა ჭიდრო ურთიერთობა და მოდი დავიწყოთ გიორგიევსკის ტრაქტატიდან მოყოლებული, რაც მათთან დავიწყოთ ურთიერთობა, რა სარგებელი მიიღო საქართველო? არ ვიცი, დამისახელეთ, თუ ვინმე დამისახელეთ, რა სარგებელი მიიღო საქართველო, გარდა იმისა, რომ ტერიტორიები მუდმივად გვაკლდებოდა, კნინდებოდა ჩვენი კულტურა, ჩვენ ისტორიულ, ესე ვთქვათ, ნიმუშებს, ნამუშევრებს და უამრავ ისტორიულ მასალებს წვავდნენ და ანადგურებდნენ, გადაღებეს ტაძრები, ჩამოშალეს, იმ გაწვიტეს ინტელიგენცია და დაგვიპყრეს, დაგვიხოცეს ერთხელ, მეორედ, მესამედ, მეოთხედ და ჩვენ ჯგუა მაინც ვერ ვისწავლეთ. რატო? აი აქ არის ზუსტად სანამ ჯინჯილებზე გაიყიდებიან. იცით ხო თქვენ ისტორია, როგორც მაიკ ორბელიანი რო ჩაუგორეს იმპერატორს, რუსეთის იმპერატორს, იმისაც ნამუსი ახადეს მთელერს, ანუ მარტო მაიკოს არა, იმის გამო რომ მათ ესე ვთქვათ იმ აჯანყების მერე რაღაცა თავზე ხელი გადაესვა იმპერატორს და 11 ჯინჯილი ჩამოეკიდათ, ხო? სანამ აი ესეთი ადამიანები გვეყოლება ჩვენ, ანამდე ძალიან რთული იქნება. სანამ თვითონ ერი პასუხს არ მოუთხოვთ ესეთ ადამიანებს და არ დავარქმევთ სახელს და არ ვეტყვით რომ იცი რა, შენ ხარ საქართველოს მოღალატე და დაიჯერე რომ ეს ესეა, მაგრამ ვერ დააჯერებთ, იმიტომ რომ იქ ესეთ შემთხვევაში მათ უნდა ვისაუბროთ თუ არ უნდა ვისაუბროთ და ისინი ასე ვთქვათ, ცუდად რო ვთქვათ, გააქრებიან ჩვენი პოლიტიკური აა ყოველთვის უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ხო ჩვენი საზოგადოების წევრი არიან. მე თავშივე ვთქვი რომ მე არ ვახდენ დაყოფას არც პარტიულად და არც იმ ტელევიზიით. მე პრორუსულ პარტიასაც რო უძახით, სიმართლე გითხრა, არ მომწონს. რატო არ მომწონს? იცი, იქ არიან ადამიანები, რომლებსაც გუწბელად ჯერ არ აქვს სწორხარეს დგანან. მართლა ჯერად. ამიტომ ჩვენ მათ უნდა ველაპარაკოთ და დრო დაჭირდება ამას, ეს არ იქნება მარტივი რა, იმიტომ რომ ჩვენს თუ მეორე მხარეს დავიჭერთ, ხო, მაშინ კედელია, ხო, და კედელ ამ დროს ყოველთვის დაპირისპირება ხდება აი დეპოლარიზაციაზე რო საუბრობთ, ხო? რეალურად ჩვენ ქვეყანაში დეპოლარიზაცია, მე ვფიქრობ, რომ არ გვაქვს. ამას თავს გვახვევენ. მუდმივად, სულ ამას გვიძახიან. თორე მოდი გავიდეთ ქუჩაში, აბა, დავუშვათ, პატარა ქალაქია ახალციხე. რამდენი ჩემი ნათესავი მუშაობს საჯარო სამსახურში? ანუ რა შეიძლება პოლარიზაცია, ანუ ის რო იქ მუშაობს და დაუშვათ გარკვეულწილად დღეს აღქმულია რომ მართველი პარტიის მხარდამჭერია, ჩემი მტერია? პირველად ხო ეს ისე არ არის? ამას ისინი გვეუბნებიან, მუდმივად ამას გვაძახებენ და მე რაღაც ეტაპზე ჩვენც ვიჯერებთ. აი ეს არის პრობლემა და მე მინდა მიმართო ყველას რომ ყველანი უნდა ვიყოთ ჯერ პიროვნებები, ჩვენ ინდივიდები. ო გვიყვარდეს ჩვენი ოჯახი, გვიყვარდეს ჩვენი ნათესავი, ჩვენი მეგობარი, ჩვენი სამშობლო და ამის მერე რა ხედვაც გვექნება ჩვენ პოლიტიკური, ოღონდ ამაზე წინ არ დავაყენოთ არასდროს. იმიტომ რომ ის პოლიტიკოსები მოდიან, მიდიან, თავრობები იცვლებიან და ჩვენ უნდა დავრჩეთ და ჩვენ უნდა ჩავხედოთ თვალებში ერთმანეთს. აი ეს იქნება ჩემი პასუხი მაგასთან დაკავშირებით. მადლობა ნიკოლოს. ჩამოსვლაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვთ და ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით სამოქალაქო საზოგადოების აქტიური ჩართულობის მნიშვნელობაზე სამოქალაქო და პოლიტიკურ პროცესებში და საკითხზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფებოდა ახალციხის ერთ-ერთი აქტიური მოქალაქე ნიკოლოს ბეგიშვილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და იმედია, რომ ეს 12 პუნქტი, რაზეც ახლა საუბრობდით, შესრულდება და სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობა და მშვიდობიანი აქციაც, ასე ვთქვათ, ხელი შეუწყოს ამ პროცესებს და დაანახებს ევროპას რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ვიყოთ შინ ევროპისკენ, ასე ვთქვათ, მოკლედ რომ ვთქვათ. დიდი იმედი მაქვს მეც, რომ
უკეთეს საქართველოში გავიღვიძებთ ხოლმე. დიდი მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის.